მოგესალმებით, მეგობრებო, დასრულებული არის არსებული საქვაბე, არსებული ობიექტი, რა თქმა უნდა, დამოკიდებული ვართ როგორც ყოველთვის საქვაბეზე. Arsebul obyekze guaks, arsebul farze uprosorat prinsipshi guaks, kombinirebuli sistema rats kve imas ro sistemashi guaks gaertianebuli, kho ege tsodobule kvabe ertkontoriani, tskhalitskis momzadeba rogorc qolis aris prioritetuli da vakurdebit kho bloki ro saris arsebul. Kho amas ukemjelo magachedeba, rosa guaks bloki ege tsodobuli sl 501, es nishnavs imas, vakurdebit kho ro nishnavs helios sistema aris chartuli arsebul sistemashi. Helios sistema mzis kolektori tskhalitskis momzadeba prioritet რა თქმა უნდა, ყოველ სხვა და გვექნება ცხელისწყლის მომზადება. ვაკვირდებით კონტურებში, ეს არის ეგრეთ წოდებული ავტომატური კლაპანი, ის ინტერფეისი არის დამოკიდებული ეგრეთ წოდებულ ბლოკზე, შევსება, გაკონტროლებულ ტემპერატურის მაჩვენებელი, რა გამოდის ბოილერიდან, ცხელისწყლის მომზადების ბოილერიდან და რა გამოდის ეგრეთ წოდებული ჰელიოს სისტემიდან, მზის კოლექტორიდან. არსებული დღევანდელ ამინში, ხო, მით უმეტეს საგურამოში იმყოფებით, დღევანდელი ამინდი არის ნამდვილად სახარბიელო. აი, ნახევარი დღის მანძილზე წარმოიდგინეთ პრინციპში ტემპერატურა, ეს ნიშნავს იმას, რომ ტემპერატურა წყლის არსებული ტემპერატურის წყლის ტემპერატურა არსებულ მზის კოლექტორში გვაქვს 22.5 გრადუსი. 22.5 გრადუსი შევსება არ გვავიწყდება, ხო, 20-ანი შევსება გვაქვს დროის ყველა ამ კავშირი, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, ბლოკი ყოველთვის არის დამოკიდებული და მის ალგორითმი აწყობილი არის დროის შუალედზე, დაცული, ხო, ეგრეთ წოდებული ჰერტ, ეს ნიშნავს იმას პრინციპში, რომ შეგვიძლია ჩვენ მიუთითოთ და კრიტიკული ტემპერატურის შემთხვევაში ვაკვირდებით, ხო, ეს ინდიკაცია ნიშნავს იმას, რომ კრიტიკული ტემპერატურის შემთხვევაში არის დაცული არსებული მზის კოლექტორი, ჩაერთვა ეს ავტომატიურად და მითითებაც ტემპერატურის ნიშნული არის, აი, 10 გრადუსზე, როცა არის პრინციპში შიგნით წყლის ტემპერატურა, ეს ნიშნავს იმას პრინციპში, რომ უკვე გარეთ გვაქვს სავალო ტემპერატურა, ხო, და ამ უნდა დავიცვათ არსებული მზის კოლექტორი, ჩაერთვა იძულებით არსებულ ობიექტზე. კიდე გვაქვს ჩვენ პრინციპში ფარში, ეს არის ინდიკაცია, აი, ვაკვირდებით, ხო, ინდიკაცია, მწვანე ინდიკაცია, ეს ნიშნავს იმას, სტატუსის გადაღების დროს პრინციპში აი შორსოც ავიღეთ, უკვე ვაკვირდებით, ხო, მწვანე ინდიკაცია ნიშნავს, რომ კვება მოგვეწოდება, წითელი ინდიკაცია ეს აინცება არის ავტომატურად დაყვანილი ტაიმერზე, არსებულ ფარზე, არსებულ ობიექტზე გვაქვს ეგრეთ წოდებული, ვაკვირდებით, ხო, აყვანილი არის ტაიმერზე, ეგრეთ წოდებული ჭკვიან ტაიმერზე, წითელი ინდიკაცია რომ აინცება უკვე იმ ტაიმერის ნიშნულზე, ნიშნავს იმას, რომ სეპტიკში უბრალოდ აერაცია მუშაობს, აერაცია აყვანილი არის, ელექტროფარეხით, ინდიკაცია ნიშნავს კიდევ ჯერ მეორე მწვანე პრინციპში, რომ გვაქვს კვება მიწოდება, წითელი ნიშნავს იმას, რომ არსებულ დროს, არსებულ მომენტში დამკვეთს იქნება იმის საშუალება დააკვირდეს, რომ მუშაობს, ხო, სეპტიკში ხდება აერაცია, აერაციის გარეშე სეპტიკი პრინციპში არ იმუშავებს და იმიტომ არსებული ელექტროფარეხი არის აწყობილი, კვება გამოტანილი, ხო, ინდივიდუალურად რეზერვები აუცილებელი, ამას ვითვალისწინებთ, ხო, პრინციპში ყველაფერი არის ნახმული და გამოდის, ხო, ეგრეთ წოდებული ელექტროფარეხიდან და ეგრეთ წოდებული რეზერვები. ხო, სისტემურად ვაკვირდებით, ხო, ქაოსურად არასოდეს არაფერს არ ვაკეთებთ, ერთჯერ კიდევ ერთჯერ მეორე პრინციპში კომბინირებული სისტემა, ქვია ქვაბი, ხო, ერთკონტურიანი ქვაბი პრიორიტეტით არსებულ ფარზე შევარში მიდა, ამასაც გაჩვენებთ, გვაქვს იატაკის გათბობის კონტური, ესე იგი ცხელისწყლის მიწოდება ყოველთვის გვაქვს პრიორიტეტული, ცხელისწყლის მიწოდება რეციркуляცია, ხო, კიდევ ერთჯერ რეკომენდაცია შემიძლია თანამად გაუწიო, ჩვენი მატიანი ვილოს ნასოსი მშვენიერი არის პრინციპში, დაფუთა მისი არის, ხო, აი თვითონაც ხდებით, ხო, 17 ვატი, ხო, ის არ მოწოს ხოლმე პრინციპში და არა იმის მოხრე, რაღაცა ჭკვიანი ტაიმერების ჩაყენება და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი ბლა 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 ბლა, ხო, არ ჭირდება ამას, იმიტომ რომ 17 ვატი, მეგობრებო, ხო, ეს არაფერი არა, ხო, ეს ნიშნავს იმას პრინციპში, და ის არის საერთოდ რეციркуляციის თუმბო, იმიტომ რომ ცხელიწყლის წერტილზე ბოლო წერტილზე მით უმეტეს განსაკუთრებით მივიღო ცხელიწყალი იქვე იმ ჟამს, აი არსებული მილებიდან ესეთ გამომავალი და ეს კონტური არის გამზადებული უკვე ბასეინის კონტურის გვექნება სამომავლოდ, აი ზუსტად ტაიმის დიდი პლუსი არსებული ჰელიოს სისტემის მზის კოლექტორის პლუსი მიმდინარეობს იმაში, რომ თვითონ კომპლექსი ისე აიწყობა არსებული სისტემა პრინციპში, ხო, მიზანი ასეთი ჩვენი და ასახული მიზნები ყოველთვის პრინციპში მიდის ლოგიკურ დაბოლოებამდე, იქნება პრიორიტეტით უკვე პრინციპში ცხელიწყლის მომზადება არ შეიძლება, ის იქნება ყოველთვის პრიორიტეტული, მაგრამ როცა ის უკვე ნახმა ქვია პრინციპში, რომ მზის კოლექტორით, ხო, ახლა ბასეინის გამოყენება როდის გვაქვს, ხო, მით უმეტეს როცა არის გახსნელი აუზის შემთხვევაში, ეს ყოველთვის გამოყენება
გამოყენებადი არის სეზონურად, ამიტომ ცხელის მომზადების შემთხვევაში ის ავტომატურად გადაერთვება და აგიცხელებს ბასეინის წყალს. აი ეს იქნება პრინციპში საინტერესო რაცაა პრინციპში და ამას ქვია კომბინირებული. კომბინირებული არა მხოლოდ ცხელის მომზადება, ეს არის ყოველთვის პრიორიტეტული, იმიტომ რომ ფარჩი მე ყოველთვის მინდა პრიორიტეტული მქონდეს ცხელის მომზადება. ეს არის აქსიომა და მორჩა. დანარჩენი აუზი ეს არის ფუფუნება, დამატებითი საგანია, დამატებითი ფუფუნების საგანია, ამიტომ იქ უნდა მქონდეს ცხელის მიღებული კომფორტული ტემპერატურა ისე პრინციპში როგორც არის მიღებული. ხო სტანდარტულად 25 და დაწყებული 26-27, ო ვის ნივი რომელი ტემპერატურის მაჩვენებლის მოყვარულის იქნება. ეგრეთ წოდებული საფართოებელი აუზები, ხო, საფართოებელი სისტემური იატაკის დათბობა გვაქვს პრინციპში, მასა აქვს 8 ლიტრი არის, იმეს 35 კილოვატიანი ქვაბი გვაქვს არსებულ ფარჩში და დაემატა რა თქმა უნდა პრინციპში 12 ლიტრი არის, რაც შესაბამისად არის არსებულ ფარჩში საკმარის. ცხელის მომზადებაზე 150 ლიტრი გვაქვს ბოილერი, დაემატა რა თქმა უნდა ახაც ნიშნულები ყოველთვის პრინციპში უნდა იყოს, ხო? ყოველთვის უნდა იყოს პირდაპირ პროპორციული, რადგანაც ამაზე არის დამოკიდებული, არ გვავიწყდება, ხო? ეს არსებულ ფარჩში მეტომეტეს გვაქვს ნასუსით წყლის მიწოდება, რადგან არის პრობლემატიური წყლის მიწოდება და ავტომატიზაცია არის განხორციელებული, ამასაც ახლა გავა და გაჩვენებთ, ამიტომ ყოველთვის არის ამპლიტუდა პლუს 0.2, აქ თუ არის სისტემურად, ხო? გათბობი სისტემა და სისტემაში ორიკიდევერჯი დაიჟემიურებს მინუს 0.2, აქ გვაქვს ზემოთა ზღვარი, ეს ნიშნავს ზემოთა ზღვარი, ნასუსის გათიშვის, ხო? ანუ ზემოთა ზღვარი ზუსტად ნიშნავს ამას, იმას ემატება პლუს 0.2, მხოლოდ ჰაერის წნევა. ფეთქებადი ამას პრინციპში დავამატებთ კიდე და ეს არასოდეს არ ტოვებთ ასე გამომოდა. აი არსებულ ადგილას ქვემოთ უკვე იქნება კოლბა, გამშვევალი კოლბა, სადაც იქნება საშუალება დამკვეს და აკვირდეს პრინციპში თუ დაინახავს წყალს, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ პირველში უნდა მოემსახოროთ არსებულ საფართოებელ სპოილერზე. ბოლო წერტილში ყოველთვის არის აუცილებელი, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ზასტოვე აი მანძილიდან ზუსტად ეს მანძილი პრინციპში ყოველთვის გვაქვს, ხაროზიანი და აქ არ უნდა ქონდეს ეგრეთ წოდებული პროფკა, ამიტომ ის ავტომატურად აი არ უნდა გამოიდემოს. ასეთი არის თანმიმდევრობა ჰაერის გამოშვება. არაფერი ქაოსურად არ მოაკეთებოდეს მეგობრებო, ყოველთვის არის თანმიმდევრობა აუცილებელი. საქვაბი არ არის რაღაცა ქაოსური მოგონება, ეს არის ყოველთვის პრინციპში ის არსებითად, ხო? მითუმეტეს აგრეგატები როცა გვაქვს უკვე არა ერთი აგრეგატები ითვლება გათბობის ქვაბი, ბოილერი, ხო, ჰელიო სისტემა მითუმეტეს არის კომბინირებული სისტემა, ეს არის სერიოზული სისტემები, ამიტომ აქ ჭირდება განსაკუთრებული მიმართულება, განსაკუთრებული უკვე ვექტორიც უნდა იყოს ასახული და ყოველთვის იქნება დაბოლოება ლოგიკური. იმას ასას ქვია პრინციპში ის, რომ სისტემა იმუშავებს მართულად ყოველგვარი პრობლემების გარეშე. ამიტომაც არის ჩვენი ეს პრინციპში კრიობები აუცილებელი, დასაყენებელი და აუცილებელი მიმართულება არის, ამას არის აუცილებლად ვითვალისწინებთ, ეს არის ჩვენი მიმართულება. გავალთ ეხა პრინციპში და იხილავთ კუდე აუცილებლად წყალის განაწილების კვანძი არის ავტომატიზაციით, ნასუსით, ხო, ეგრეთ წოდებული ჰიდროაკუმულატორი და შემით კიდე იხილავთ იატაკის გათბობის კონტურებს. არსებული წყლის მიწოდება უკვე არის განხორციელებული, მე თუ შემეკითხებით ამას დავჯერდები პრინციპში და ამასაც თამამად შემიძლია უკვე რეკომენდაცია გაუწიო ეგრეთ წოდებული პედროლას, ხო, ნასუსი იტალიური წარმოების მშვენიერი უხმო შესაბამისობაში ყოველთვის და მომწოს, როცა პრინციპში ის ნიშნულები როცა აწერია და აქვს მითითებაში, ხო, ანოტაციაში, ეგრეთ წოდებული ანოტაციაში მისი მიმართულებაც არის ერთ იერზე გაჯერებული. ესე იგი, რა ხდება არსებულად პრინციპში სისტემურად ვაკვირდებით, ხო, ეს არის მაგისტრალების შემოსველი, ის ივსება არსებული გვაქვს ნატონიანი რეზერვუარი, ეგრეთ წოდებული PSHOE, ხო, ფილტრი აუცილებლად, რადგანაც იქ არის ავტომატურად, ხო, ტივტივა ტივტივის მეშვეობით შევსება, ხორციელდება, საგანგაშო არის განხორციელებული და აქედან უკვე გავა საბოლოო ჯამში უკვე ეგრეთ წოდებული დაცვითი კვანძი. ფილტრი, ეს არის სარწყავი სისტემის ფილტრი, ეს არის აუცილებელი, რადგანაც აქ უნდა იყოს ორი, საერთოდ მიღებული არის პრინციპში 0.2, 0.3 მიკრონიანი, წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ სარწყავ სისტემებზე ეგრეთ წოდებული ფარსონკები, ხო, იქ ყოველთვის უნდა იყოს უკვე გასვლა იმის სუბტაწყლის მიწოდების უფრო სწორად. არსებული ელექტროფარეხი იქ არის დამონტაჟებული ტაიმერი, ტაიმერით არის ჩვენი მოგონებაა ეს პრინციპში და ვიყენებთ ხოლმე და მიმართულებას ვახორციელებთ ისე, რაზეც ორი სიტყვით ვაგიხსნათ პრინციპში ავტომატიზაცია. ავტომატიზაცია მიმართულება არის საერთოდ ზოგადი არაა, ხო, ავტომატიზაცია ნიშნავს ის, რომ იმუშაოს სისტემა მისი როგორც არის საჭირო. ამიტომ არ დავჯერდებით ხოლმე რასოდეს პრინციპში იმ ბლოკს, ხო, ეგრეთ წოდებულ სარწყავ სისტემებში როცა ვიყენებთ, ამიტომ არის ჩვენი მოწყობილობა ეს ტაიმერით აყვანელი, ეს დაკვეთის და შესაბამისად უკვე მოერგება არსებულ ობიექტს, ის სარწყავი სისტემა რა ამპლიტუდით უნდა შოუ რომელ დღეებში, რომელ საათებში და ასე შემდეგ, მითუმეტეს როცა არის ჭკვიანი ტაიმერი დამონტაჟებული და მას აქ იმის გააჩნია იმის უნარი ფუნქციონალში, რომ ერთი კვირის წასვლის შემთხვევაში ის ეგრეთ წოდებული შეგნის შეყვანელი ცვლილებები, ხო, ნასტროიკი ეგრეთ წოდებული, ხო,
ის ალგორითმი არ იშლება, ხო? არის გააჩნია მას მის შენარჩუნების საშუალება. ავტომატურად ეგრეთ წოდებული კლაპანი, კლაპანის არის სალენოიდური, ხო, რომელიც უნდა იკეთებოდეს სამიდერულად და არა ხლაპკომანო. არ უნდა კეტავთ ეგრეთ, რომ არ მიიღოთ აქ თუნდაც პრინციპში ნასოსის მიწოდების შემთხვევაში ვერ მიიღეთ კიდევ ეგრეთ წოდებული ჰიდროდარტყმას, მაგრამ მაინც არა მიზნა შეწონილი, რადგანაც როცა პრინციპში როცა ყველაფერი დაკეტილი, ცვალებადობას ჰიდროაკუმულატორი მეთომედეს გვაქვს დამონტაჟებული. ნასლეთიანი ამ ტევადობის შემთხვევაში ვერ მიიღებთ ჰიდროუდას, მაგრამ მაინც დათვითონ როგორ ქონდეს არსებულ მილებზე არმატურაზე და თვითონ პრინციპში ნასოსსაც. ამიტომაც რატომაც ხო როცა ის დაიკეტება თარმინდურულად, ნაკლებად იქნება ეს დატვირთვა, სისტემური დატვირთვას არსებული სისტემისთვის. ვიყენია ხო რელე, ეგრეთ წოდებული ჭკვიანი რელე, წნევის ერთი, რაც არის აი ზუსტად ის, რაც აქ ნასოს დამონტაჟებული, აუცილებლად ლურჯი ფერის ამას ვაკვირდებით ეგრეთ წოდებული მშრალი სვლის, რადგანაც როცა სისტემურად ყველაფერი ხდება წყალი არა გასებული ნასოს, ის იქნება ყოველთვის დაცული. იქ არის სამგანგაშო ეგრეთ წოდებული ღილაკი წითელი ფერის, რაც ნიშნავს იმას, როცა ის წითელი ქრომკა, წითელი ღილაკი ეგრეთ წოდებული უბრალოდ პრინციპში ამოვარდება, ესე იგი ის უნდა გავიდა მომუშავე რეჟიმზე არსებული ნასოსი და ის უნდა იყოს გადატვირთული. ეს არის და ეს ფილტრი მიწოდებაზე, ეს არის უკვე ფარზე, აუცილებელი არის ეგრეთ წოდებული უკუ სარფელით, რადგან პრინციპში ეგრეთ წოდებული გადახართვა არ მოხდეს ნაკადების, თუ სახას არ მოხდება, იმიტომ რომ ნასოსი ნარაზიჟენია, ანუ აქედან პრინციპში ქნის წნევას, დამონტაჟებული გვაქვს არსებულ რეზერვუარში სხვანაირი საშუალება რაც ქონა, ანუ ჩასული ვარ სვეჩში, მაგრამ არსებულ ნასოს აქვს იმის საშუალება, რომ ეგრეთ წოდებული ვერტიკალი, წყლის ამოღების ვერტიკალი ჰაში, ხო, ამას აქვს მიღებული 7-7 მეტრა საერთოდ პრინციპში ის ახორციელებს მშვენიერად, მისი მიმართულება სამაზე არის დამოკიდებული, აქვს იმის რესურსი და იმიტომაც ეგრეთ წოდებულ ლაბოლოებაზე უკუ სარქველი აუცილებელია, რადგან უკუ სარქველის აკრონების შემთხვევაში ის არსებული ნასოსი იმუშავებს მუდმივად, იმიტომ რომ იქნება მას აუცილებელი ეს მუდმივი გადატანა წყლის და იმიტომაც ასე არის მოწესრიგებული, ხო, ახლა ამას ვაკვირდებით პრინციპში უკვე ფილტრი მოხსნია, რადგანაც უკვე ზამთრის სეზონი გვაქვს და დღეს დღევანდელი ტესტირების შემდეგ უკვე 100%-იან გარანტიით უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში არსებული სისტემა უკვე გამართული არის, ამიტომ ფილტრი ეს უკვე ზამთრის რეჟიმზე დაიკეტება არსებული ონკანი, გამოიძენება წყალი, რომ გაყინვა არ განხორციელდეს, ხო, ზამთარია ყოველთვის და არ გავიწყდება. აქ არსებული ფაქტი კიდე შეიფუთებათ, ფო იზოლაცია გაუკეთება აუცილებლად, რომ არსებული ჰიდროაკუმულატორი და პლუს მითუმეტეს ნასოსი, ხო, არსებულ საფილტრაციო, ხო, აქაც პრინციპში საფილტრაციო წყლის მიწოდება, ეს არის ცალკე, ხო, რეზიდენციას უნდა იყოს ყოველთვის პრინციპში დაცული. ასეთი არის სამიდურობა, ესე იგი წყლის მიწოდება უკვე ქსელური ქალაქის, უბრალოდ საგურამო და ქსელური წყლის მიწოდება, ავტომატიზაცია შევსება რეზერვუარის, ნასოსი თუ კი აღქმა, ამპლიტუდა ტემპერატურის არა წნევის რეგულირება არსებული წნევის რელეთი არის განხორციელებული, რადგან კომპლექსურად გვაქვს საწყავი სისტემა ფართის შესაბამისად 2.5 არის საკმარისი, 2.5 გვექნებოდა ამპლიტუდა 2.5, 4, ხო, მაგრამ საწყავი სისტემისთვის არაა საკმარისი, მითუმეტეს როცა გვაქვს ეგრეთ წოდებული 9 ფარსუნკა თითო საშუალოდ კუბნახევარი მიწოდებით, რა თქმა უნდა პრინციპში უკვე გვექნებოდა ხარვეზით, ამიტომ არის ამპლიტუდა 3.5 უბრალოდ 4 ჩართვის რეჟიმის ახმით და ეგრეთ წოდებული 4.5 4.6 ეს არის მაქსიმალური გათიშვის წნევა. არსებული ჰიდროაკუმულატორი ყოველთვის პრინციპში ბერჯერ მეკითხებიან რა წარმოადგენს ჰიდროაკუმულატორი, ამ შემთხვევაში წარმოადგენს იმას პრინციპში, აქ არაფერი აფართოვდება, რომ მივიღოთ ის წყლის რაოდენობა მოცულობითი, რომ ნაკლებად ჩაერთოს ნასოსი, ერთი ჩაინიკის, ორი ჩაინიკის და სამი ჩაინიკის ასოების შემთხვევაში არ უნდა ჩაერთოს ნასოსი. ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება ჰიდროაკუმულატორში, არავითარი წყლის ეგრეთ წოდებული ზაფასი, რაღაცა ეს ცნობა არის, ხო, არავითარი ის წყლის ზაფასი არ ჩდება, ის ჩდება იმ შემთხვევაში, რომ აი ზუსტად ერთი კრუშკა წყლის ასოების შემთხვევაში არ ჩაერთოს ნასოსი. ასეთი არის ეს. ეხლა შევარ პრინციპში და კიდე ვიხილავთ არსებული იატაკის გათბობის კონტურს, ის უკვე საკვებიდან მიმავალი არსებულ ფარჩში. გაუბრივოთ, აი ეგრეთ წოდებული აი პასუხები ვაკეთებთ თუ ამ ჩამოყალიბებაზე, ამ განლაგებაზე, სექტორული ხუთი განლაგება და იქთან ხარესაც 4 განლაგება, ანუ აი ეს არსებული სექტორი იქნება საწყალად გამოყენებული და არსებული სექტორი აქაც არის, აი ეს სექტორია, ამიტომ არ თანმიმდევრულად აღენებული ხო 5 პასუხა ბოლო ასლაზე იქ და იქ უნდათ იქიდან იქ უკვე 4, იმიტომ ეს არის ნაკლები პატარა ბოლმაკები. იატაკის გათბობის კონტურები, აი ესენი გვაქვს პრინციპში, ხო, შემრები კვანძით, შეიძლება ხდება თერმოსტატიკური თავაკი, ეს არის დუპლეტი ეგრეთ წოდებული, კომბინირებული, აი მოსკვე წინ თუ ვაკვირდებით, აი ეს არის თავაკი, აქ უკვე იქნება ელექტრონული ეგრეთ წოდებული სერვოპროვოდი, ხო, კლაპანი იგივენაირი, ეს არის მექანიკური,
კორბა გამოტანილი ტემპერატურის მოხსნა უგელიწოდებული აბრატკიდან, მაკონტროლებელი ტემპერატურის მაჩვენებელი პანდაჩაზე აბრატკაზე, ის რო გავაკონტროლო და ტემპერატურის შერევა გავახოცილო იატაკის დათვალზე, ის როგორ საჭიროა. Და არა ისე როგორც მინდა მე, ან დათოს ხო და ის ინე წინ პრინციპში ის იქნება უკვე აღქმაზე, აი ეს ეგეწოდებული კამერა ხო? აი ეს ელექტროსადენი უბრალოდ გამოსული არის ფართიდან, საერთო ფართი არის ეგ იატაკის კონტური, ვაკვირდებით ხო, 5-5 კონტური გვაქვს. Da dajdeba ay zustad ay elektro klapanze raz moxsus imi sashvalobas ro gavakontrolot arsebul monaqvet arsebul parshi temperatura temperatura sqovobas avigebt ik ratsa uge saqiro 21 22 23 24 da ase shemeg gradusi is komfortori daigeteba arsebuli klapani da gakhortsieldeba is shereva uge arotsinobeli motkhoneleba shereva uge es ari sakrezidensia atakis gatobis mimartuleba aritsuleba usulebi aris tumbu kho tamam shemizle vachnoba tsvishi da ras simartle simartle aris simartis moqavlobi vart da imetom tumbu satsirkulatsio rasuze mimartulebit kide oje shemizle tamad rekomendatsia gauchio chveneria kholo satsirkulatsio rasusebi danacheni jejrobit kharvezianobs ai igrotsotebuli gaqopa khteba vektorule ai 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 mtsertivlebshi imetoro ikida mimovalze uki aris dan igrotsotebuli kolektorebze mimovale radiatorobis gatkhovebi gvak მეორე სართულზე, მაგრამ გაყოფაზე ერთ-ერთის არის აუცილებელი მოთხოვნილება, რომ არსებული ნასოსი შეჩერული უნდა იყოს მოცულობით და სიმძლავრით და მეთომეთეს არის ამ მისაშუალება აქ აღჭირდება სიშორე, რადგანაც გვაქვს ფიქსირებული 5 კონტური და 5 არის 95-მეტრიანი, აი ინიციატივამდე გაყოფავდე, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს წარმოდობით ეს ნასოსი იმაზე მეტი, რადგანაც მოხდება უკვე ნაკადების გადახვართვა მომავალი მაგისალები და აი ყოლიებს ნასოსი და არ მიხდება არ მოხერხდება მიწოდება რადიატორებზე რადიატორის მოსავლად კოლექტორებზე ხო კოლექტორებიდან ხდება უკვე რადიატორებზე განაწილება ამიტომ წარმოდობით არის 35 კილოვატიანი ის არის 7 მეტრიანი არსებული მითუმეტეს არის ფიქსირებული ხო ხარჯებით აქ არსებული ნასოს შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ეს დავსვათ 4 მეტრზე ხო საერთოდ პრინციპში მისი მაჩვენებელი არის 25-6 მაგრამ მაჩვენებელი ხარჯი ქვია ამას არ ქვია არ არის ყოველს პრინციპში და ყოველს გუშინობა ხოლმე შეიძლება ეს იყოს 25-6 ხო გვერდებით 25-ის იქ გვაქვს 7 მეტრიანი მაგრამ ერთეგვი რაოდენობის როცა არის მოცულობის წყალი ეს ამ შემთხვევაში იქნება ეს სამოსაუბოში მაგრამ ამ შემთხვევაში 5 კონტური გვაქვს 95 მეტრიანები ამაშერდება დაუშვათ პრინციპში ლიტრა ნახევარი 1.2 1.3 ხო საერთოდ სანაპი არის წუთში კონტურის ხომანათ არ იმუშავებს და ამის გაკონტროლება კიდევ ჯერ მეორე უნდა გავახოცილოთ არსებული თერმომეტრებით სხვანაირად იატაკის გათვლა ვერ იმუშავებს ამიტომ აი ცენტრში ის აუცილებელი მოთხოვნილება 17 მეტრიანი ზუსტად სხვაობა იმ ერთ უბრალოდ მეტრში ხო ნაპორში ეგეწოდებული ნაპორში მოსულ სხვაობას იმას რომ არსებული ნასოს სალამ გვა მუშა რეჟიმზე იმუშავებს თანაბრად არ იქნება იმას არსებული უკვე წერტისე გადახმართვა მითუმეტეს როცა მოხდება უკვე დახოცილდება რეჟიმზე ასვლის შემთხვევაში დაიკეტება კლაპანი უკვე მოხდება ის სუფთა მიწოდება იმ რაოდენობის და მოცულობის და სიმძლავრით მითუმეტეს უკვე არსებული ქვაბიდან მომავალი ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება. ბუეპაზე ეგრეთწოდებული საბალანსო ეს არის აუცილებელი სხვანაირად შეზავებას უბრალოდ ტემპერატურის მომზადებას ვინ გავახორციელებთ, ეს არის უკვე ცივი ცხელისთვის მიწოდება. კოლექტორული არის აუცილებლად, მეტად რომ ქონდეს იმის საშუალება, რომ ცალკე ყველა ძეთილი ინდივიდუალურად გავაკონტროლოთ. აქ ასე გიმერა თავყანელი არის ეგრეთწოდებული რეზერტები, ავტომატი არის ცენტრალური შემოყვანე, ერთ-ერთი დაბოლოება, ეს ზუსტად ეს ელექტროსადენი უკვე დაждდება არსებულ კლაპანზე. ასეთი იყო მიმართულება, ასეთი არის ჩვენი მიმართულება ყოველთვის. რა ვიცი, ვცდილობთ თუ გაგიგებთ, კარგია. აგვირდებით, მეგონე, გვაგვირდებით თქვენს, სიამოვნებს ჩვენს. კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე.